ჩვენ ველოდებით ვის დაასახელებს ქართული ოცნება. ჩვენ გვინდა რომ საქართველოს პრეზიდენტი იყოს კარგი ქართველი ადამიანი, პატრიოტი, ცნობიერებით მართლმადიდებელი. თუ ასეთ ადამიანს დაასახელებს ქართული ოცნება, ჩვენ არაფერი არ შეგვიშლის ხელს, რომ მათ დაუჭიროთ ხარი. ეხლა თუ მაინც და მაინც რესპუბლიკური პარტია, ესე იგი არის ჩვენი ბედის წერა, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ ვიფიქრებთ არა მარტო პარტიულ რეჟიმში, არამედ ჩვენ ქართული დასის ლიდერთან გვაქვს კონსულტაციები, ჯონდი ბაღათურიასთან, სხვა პარტიებთანაც და ვიფიქრებთ, რომ არასაპარლამენტო ოპოზიციამ დააყენოს მაშინ ესეთი კანდიდატი, რომელსაც ექნება საზოგადოების მხარდაჭერა და რომლის იმედიც ექნება, რაც თავარია ქართულ საზოგადოებას.